ლინდსი ლოჰანი სწავს რაღაც ისე ვერ არის როგორც უნდა იყოს. უბრალოდ უკვე ძალიან დიდი ხანია ვერ არის, მაგრამ ასეთი თვალსაჩინო მხოლოდ რამდენიმე დღის წინ გახდა, როცა პაპარაცებმა 26 წლის მსახიობის შოპინგის დროს დააფიქსირეს. ლოჰანს მოკლე შორტი ეცვა, ფოტოგრაფები მის ზურგს უკან ჩასაფრდნენ და ერთობ გამოუგნებელი კადრები დააფიქსირეს. ლილოს ფეხზე უზარმაზარი სილურჯეები აქვს. ფაქტია, ბოლო პერიოდში მის მიერ კლუბში ატეხილი აურზაურის შესახებ არაფერი ხსმენია. იდეაში ლინცი ბოლო რამდენიმე კვირა არც ავარიაში მოყოლილა და არც სასტუმროში აუტეხავს სკანდალი, როგორც ხშირად შვევია ხოლმე. აბა რისიბრალია მის ფეხებზე გაჩერილი სილურჯეები. დებოში ორი ვარსკვლავი მეგობრებს საკმაოდ საინტერესო ახსნას ეუბნება. მისი თქმით ძალიან ცოტა წყალს სვამს და ყველაფერი ამისი დამსახურებაა. არადა საკმაოდ უცნაურ აჟღერს. იდეაში ახლა მისთვის წყლის გარდა ძალიან ცოტაა ისეთი სასმელი, რომლის მიღებაც სასამართლოს გადაწყვეტილებით აქვს ნება დართული. მოკლედ რისიბრალია ლინდსი ლოჰანის დალურჯებული ფეხები. ეს მხოლოდ თავად ტრავმირებულმა წითურმა გოგონამ თუ იცის. თუმცა თუ კი ამ ამბავში სკანდალი სულ პატარა ელემენტები მაინც ურევია, მაშინ მიზეზებს სულ მალე ყვითელი პრესის გამოცემების მთავარი გვერდებიდან შევიტყობთ.